23 დღის წინ გავრცელდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ თბილისში ბოჭორმის 23 ნომერში საქართველოს უსინათლოთა კავშირის შენობაში კავშირის წევრმა სამმა უსინათლომ პროტესტის უგიდურეს ფორმას მიმართა და შიმშილობა დაიწყო. ეს ადამიანები გახდნენ გიორგი ენუქიძე, საქართველოს უსინათლოთა კავშირის თავმჯდომარის ყოფილი მოადგილე, ცირა ვებხვაძე, საქართველოს უსინათლოთა კავშირის კულტურის, სპორტისა და განათლების ცენტრის ყოფილი დირექტორი და ლელა ვებხვაძე, საქართველოს უსინათლოთა კავშირის ანსამბლ ლირას ხელმძღვანელი. ეს უკანასკნელი მიმდინარე წლის 9 აპრილს საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა ღირსების ორდენით დააჯილდოვა საქართველოს დამოუკიდებლობისათვის წარმოებულ ეროვნულ განმათავისუფლებელ ბრძოლაში მტკიცე სამოქალაქო პოზიციისა და საზოგადოების პატრიოტული სულისკვეთების ამაღლებისთვის. ლელა ვებხვაძეა სწორედ ის ქალი, რომლის სიმღერაც 9 აპრილის სიმბოლოდ იქცა. პროტესტს წინ უძღოდა შემდეგი ამბები. საქართველოს უსინათლოთა კავშირიდან მიმდინარე წელს სულ 13 ადამიანი გაათავისუფლეს. გიორგი ენუქიძე და ცირა და ლელა ვებხვაძეები ამ 13 ადამიანს შორის არიან. გიორგი ენუქიძის გათავისუფლება მისი შეფასებით უკავშირდება მის კრიტიკულ დამოკიდებულებებს ხელმძღვანელი პირებისა და მათი ერთპიროვნული მართვის სტილის მიმართ, რაც გიორგის მოსაზრებით გამოიხატებოდა საერთო ქონების არაჯეროვან კანონსაწინააღმდეგოდ განგარგვაში. ცირა და ლელა ვებხვაძეებიც იდენტურ მიზეზებზე ამახვილებენ ყურადღებას და დამამცირებელ ღირსების შემლახავ გარემოზე საუბრობენ. დანარჩენი 10 ადამიანის გათავისუფლება ასევე მათი შეფასებით მათ მიმართ გამოხატული სოლიდარობის გამო ადმინისტრაციის მხრიდან სადამსჯელო ნაბიჯი გახლდათ. არანაირი თანადგომა, არანაირი განცდა იმისი, რომ მე ვგრძნობდი, რომ ისინი მართლაც უხან. იცით, მარტო სიტყვები რომ აი მე ბოდიში რა რა თუდად ხართ სასწრაფოს გამოუძახო, ამას მე თვითონ გავაკეთებ ყველას, ამას ჩვენ გავაკეთებ თვითონ ყველაფერს. მე მინდა ვიგრძნო ქმედითი ნაბიჯი, ქმედთუნარიან ნაბიჯები გამგეობისგან, კავშირის გამგეობისგან. შეიძლება ადამიანს ვაპატიო ყველაფერი, ღირსების შელახვას ვერ ვაპატიებ. ამ წუთში აქ ვზივარ არა მხოლოდ იმიტომ რომ ჩემს თანამდებობაზე დამაბრუნდოთ, იმიტომ რომ მე უვარგისი ხელმძღვანელი არ ყოფილვარ, არამედ უნდა აღმიდგეს ღირსება. ეს არ შეიძლება, არ არის სწორი დამოკიდებულება, არც წესდებით არ შეიძლება შენი წევრების უფლებების წინააღმდეგ იბრძოლო, რასაც საპირისპიროდ მოსდევს ცინიზმი, ეს შეურაცხყოფელი დამოკიდებულება. ეხა მაგალითად, ну, ესეთი ლაპარაკი, როცა პროტესტს უკიდურეს ფორმას მიმართავ, შიმშილობ და მოდის და გეუბნება ხელმძღვანელი, ნუ ის შიმშილე რა, რამდენი ხანიც გინდა სადამდე გაქაჩავ ადგები და წახვალ. მოშიმშილეები გათავისუფლებული თავდამსხმრობლების სამსახურში აღდგენას, ჯანსაღი შრომითი გარემოს შექმნას, დემოკრატიული მართვის სტილის დამკვიდრებასა და კავშირის წევრებისთვის თავმჯდომარის პირდაპირი წესით არჩევის სამართლებრივი შესაძლებლობის შექმნას მოითხოვენ. ესმა გუმბერიძე მოშიმშილეთა აქტიური მხარდამჭერი და უსინათლოთა უფლებადამცველია. ის თავადაცაა კავშირის წევრი და ღიად საუბრობს იმ საკითხებზე, რაც მისი აზრით პრობლემურია და უახლოეს მომავალში მყისიერადაა მოსაგვარებელი. სამი ადამიანი შიმშილობდა 15 ივლისამდე. დღეს მდგომარეობით ყავს ორი მოშიმშილე. პარასკევს 15 ივლისს ერთი გახდა ძალიან ცუდად, რის შედეგადაც ის გადაიყვანეს სამან ოფოში და ეკიდან უკვე ის დაბრუნდა შინ. უფრო ფართო დრო შევხედოთ თუ რა პრობლემები არის კავშირში. პრობლემები არის, რომ განსხვავებული აზრი აღარ ჭაჭანებს და არის ერთ მართველობა. 2800 წევრი ყავს ორგანიზაციაში, უბრალოდ 2800-ზე მეტი წევრი და ამ ადამიანებს არ გვაქვს უფლება, რომ აირჩიოთ თავმჯდომარე. ძალიან მნიშვნელოვანი არის წესდების რეფორმირება. ერთ-ერთი წინადადება, რაც მე მქონდა, როგორც წესდება კომისიის წევრს, იყო, რომ წევრებს აგვერჩია პირდაპირი წესით თავმჯდომარე. ანუ აი ამ 2800 ადამიანს მე მოვითხოვო ჯანდაცვის სამინისტრომ დაუყოვნებლივ დაიწყოს შრომითი მედიაცია ამ ადამიანების სამსახურში დაბრუნებისთვის. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ პროკურატურაში არის უკვე ძალიან ბევრი საჩივარი უსინათლოთა კავშირის წინააღმდეგ.
ერთი საჩივარი, მათ შორის არის 2006 წლის დროინდელი, რომელიც მაშინდელი, ანუ კავშირის შიდა სარევიზიო კომისიის თავმჯდომარემ შეიტანა და წლების განმავლობაში ეხვეწებოდა გიორგი ბადაშვილს, ირაკლი შოთაძეს, თეა წულუკიანს, რომ ეს საქმე გამოეძიებინათ უკვე ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ, რომ ეს საქმე დაძრულიყო, წლების განმავლობაში არის თაროზე შემოდებული. ლიოვა ლუჟანსკი, აქტივისტი და კავშირის წევრი, ბათუმიდან ყურადღებას ორგანიზაციის მართვის პროცესში წევრთა მეტი ჩართულობის უზრუნველყოფაზე ამახვილებს. ისიც სოლიდარულია მოშიმშილეთა მიმართ და თვლის, რომ თავმჯდომარის არჩევის პროცედურები მაქსიმალურად გამჭვირვალე და სანდო უნდა გახდეს. ამასთანავე მისთვის, როგორც კავშირის წევრისთვის, მიუღებელი და ბუნდოვანია წესდების სხვა მუხლებიც. მინდა ხარდაჭერა გამოუცხადო მოშიმშილეებს. სამწუხაროა, რომ ადამიანებს უწევთ ამ ხერხით მოიპოვონ და დაიცვან თავიანთი უფლება. მიუხედავად იმისა, რომ ვარ კავშირის წევრი, ვერ გძნობ თავს კავშირის წევრად, წევრად, მნიშვნელოვან წევრად, რომელსაც აქვს შესაბამისი უფლებები. პირადი დაკავშირება არ ხდება თვითონ უცნაურთო კავშირიდან, ეს ყრილობა იქნება თუ სხვა რამ ამის გაგება მიწევს აი შემთხვევით სხვა წევრებისგან. ასევე არ გვაქვს დელეგატების პირდაპირი გზით არჩევის უფლება, კავშირის თავმჯდომარის პირდაპირი წესით არჩევის უფლება. არჩევანის უფლების შეზღუდვა ფაქტობრივად პირდაპირ თავისუფლების შეზღუდვას ნიშნავს. იყო შემოთავაზება, რომ მხოლოდ სამი წევრი სამ მოშიმშილეს დააბრუნებდნენ თანამდებობაზე, მაგრამ დანარჩენებზე გაგრძელდებოდა სასამართლო დავა. თუმცა ეს არის ძალიან ცოტა და ეს არ ნიშნავს, რომ ისინი მოდიან, ასე ვთქვათ, რაღაც დათმობაზე. ეს არ არის, ეს ძალიან მცირეა იმისთვის, რომ ვთქვათ, ეს არის დათმობა. ამ ყველაფერს, რომ თავი დავანებოთ, კავშირის წესებას აქვს უამრავი ცდომილება, უამრავი შეხარვეზი, რომლებიც არ გამოსწორდა და მაგალითად ერთ-ერთი, რომელმაც მე პირადად ასევე აღმაშფოთა, არის ის, რომ კავშირში წერია ნებისმიერს აქვს კავშირის წევრობის უფლება, ნებისმიერ უსინათლოს, რომელიც ეთანხმება კავშირის წესდებას, განურჩევლად სქესისა, რასისა, რელიგიური შეხედულებისა და ეროვნებისა და მიუხედავად სოციალური მდგომარეობისა. თუმცა აქ ასევე არ არის დამატებული ის, რომ განურჩეველი არის ასევე ორიენტაცია, რაც სამწუხარო ფაქტია. და ფაქტობრივად ეს თემა არის იგნორირებული. ზურაბ სახურაძე ერთ-ერთია იმ ადამიანებს შორის, ვინც უკმაყოფილებას გამოთქვამს თავმჯდომარის არჩევის მოქმედი წესის მიმართ. მისი შეფასებითაც კავშირის წევრთა უფლებების დაცვის, ქონების სამართლიანად განკარგვისა და ორგანიზაციის ჯანსაღი ფუნქციონირებისთვის აუცილებელია ორგანიზაციულ საქმიანობაში წევრთა უფრო ფართო მონაწილეობა და ხელმძღვანელი პირების მხრიდან მადამი მეტი ანგარიშვალდებულება. გარდა ამისა, ის სახელმწიფოს პასუხისმგებლობაზეც აკეთებს აქცენტს. ჩვენ მიყავით თბილისში და ჩვენ ხელწერილის 55 მაგათთან ხელი მოვაწერეთ მის ადგილზეებს, როგორც ოპოზიციონერი, რომ მეთემ ყრილობა ჩაუშალეთ, ფაქტურად რომ მეთემ ვითხოვდით კავშირის გადადგომას და დროებით არობის ჩამოყალიბებას, რომ ეს ჩატარდებოდა ცრული სამართალი არჩევნები და მოვიდა სამართლიანი ხალხი, ამიტომ ჩვენ ვითხოვთ პირდაპირ არჩევნად. აი, არა პარულის კენჭის ხრით, პირდაპირ არჩევი. მე თანაუგზნობ და ძალიან მე როგორც უცნაძგვარ ძალიან წყინს, მე თადებს ნიშნავდი, მაგრამ ძალიან წყინს, რომ დღეს სახელმწიფო, რომელიც ყურადღების ცენტრს მიღმავა არჩენილები უსინათლოში მოპირები და თბილისში შიმშილობენ, ან მეოცე დღეა და სახელმწიფო ყურადღებას არ აქცევს და ასეთ სახელმწიფოს უნდა ევროკავშირის პრეტენზია. საქართველოში ძაღლებს უფრო მეტი უფლებები და დაცულება აქვს, ვიდრე უსინათლოებს. ჩვენ უსინათლოები ვართ ქუჩაში და მხოლოდ სახელმწიფოს ამალით 275 დოლარი. მეტი არაფერი. ხო, სახელმწიფოს კიდევ აი ხარებაშვილი იქნება თუ დეპუტატები, დელეგატები, ყველა რომ გვერდში დაგვიდგენ. წინასწარ შემთხვევაში 2 კაცი კი არ იქნება, 100 კაცი მოშიმჩილობას გააკეთებს ევროკავშირის საერთაშორისოსთან და პარლამენტის შენობას. აი სექტემბრიდან ვერ პირდებიეს ასე გააკეთება.
კიდევ ერთი ადამიანი, ვისთვისაც უკვე გაჟღერებული საკითხები ახლობელი და ორგანულია, თამილა საგინაძეა. ისიც კავშირის წევრია და ისიც იზიარებს პოზიციას თავმჯდომარის პირდაპირი წესით არჩევის აუცილებლობის შესახებ. თამილა თვლის, რომ არსებული სამართლებრივი მოწყობით ორგანიზაცია ვერ ან არ იცავს თითოეული უსინათლო პირის უფლებებს და არ წარმოადგენს მათი საჭიროებების გადაჭრის ლობისტს. რამოდენიმე კვირის უკან 29 ივნისის დღესთან დაკავშირებით ერთ-ერთმა მონაწილემ, რომელიც ამ 29 ივნისის ყრილობაზე იმყოფებოდა, შემოიტანა ესეთი ინიციატივა, რომ უსინათლოთა კავშირში თავმჯდომარე არა მხოლოდ დელეგატები ირჩევენ, არამხოლოდ თავმჯდომარეს, არამედ დელეგატებსაც შეგვეძლოთ უსინათლოთა კავშირში და წევრებსაც შეგვეძლოთ არჩევნებში მონაწილეობის უფლება და წევრებსაც შეგვეძლოს თავმჯდომარის არჩევა პირდაპირი წესით, არა ირჩევდეს მხოლოდ 48 კაცისგან შემდგარი დელეგატი. უსინათლოთა კავშირის ვალდებულება, რომ დაიცვას თითოეული წევრის ინტერესები, საკითხები, უსინათლოთა კავშირი უნდა ლობირებდეს ყველა უსინათლო საკითხის საჭიროებებს, რაც უსინათლოსთვის არის აუცილებელი და ხელმისაწვდომი. კავშირის წევრთა მიერ გაჟღერებულ საკითხებთან დაკავშირებით პოზიციისა და პასუხების მოსასმენად ჩვენ გაერთიანების ამჟამინდელ თავმჯდომარეს, ქალბატონ სოფიო ხუციშვილს დავუკავშირდით. ჩვენი წევრების მოსაზრება, რომ თავმჯდომარის არჩევა უნდა მოხდეს პირდაპირი წესით, პატივს მათ ამ მოსაზრებას, თუმცა აქ უნდა აღინიშნოს ის ფაქტი, რომ არსებობენ წევრები, რომლებსაც განსხვავებული პოზიცია აქვს. და ვფიქრობ, რომ ის წესი, რაც ახლა გვაქვს, არის ძალიან დემოკრატიული და მართებული. ყოველ ღამე ორი თანამშრომელი რჩება იმის გამო, რომ ჩვენ მოშიმშილებს მიექცეთ ყურადღება და მეთმა დაიმყაროს რაიმე ჯანმრთელობის მდგომარეობის გართულება, რომ იყოს მათაც მიიღონ შესაბამისი თვალები. არასდროს არ მომისმენია ის, რომ რაღაცა აგრესია ქონოდა. გიორგი ენოქიძესთან უფრო რთულად არის საკითხი, იქიდან გამომდინარე, რომ მე და ბატონი გიორგი ვასრულებთ ხელმძღვანელობას, ანუ ორგანიზაციის. ის არის, ის უნდა ყოფილიყო ჩემი მოადგილე. მოადგილე ნიშნავს, რომ თავმჯდომარის ერთ გული სანდო და ასე შემდეგ პიროვნება უნდა იყოს და მე მის მიმართ არანაირი ნდობა არ მაქვს და თუ ჩვენ არ გვექნება შეთანხმებული ურთიერთობა, თანამშრომლობის ურთიერთობა, ორგანიზაცია ფუნქციონირებას უბრალოდ ვერ შეძლებს, ვერ მოახერხებს. ჩვენ თუ ვერ ვითანამშრომლობთ ერთმანეთში, მინდა მოვუწოდო მოშიმშილებს, რომ შეწყვიტონ შიმშილობა, იმიტომ რომ ეს არ არის ის მეთოდი, რომელსაც უნდა გადაწყვეტ საკითხი. ჩვენ გვაქვს სასამართლო და შეგვიძლია რომ საკითხების გადაწყვეტა უფრო მოხდეს ცივილური ფორმებით, ან სამართლებრივ სივრცეში გადავინაცოთ, ბევრად უკეთესი იქნება ყველასათვის. როგორც რეპორტაჟიდან შეიტყვეთ, შიმშილობის მე-17 დღეს გიორგი ენოქიძის ჯანმრთელობის მდგომარეობა უკიდურესად დამძიმდა და მას ჰოსპიტალიზაცია დასჭირდა. ის ამჟამად მკურნალობას საშინაო პირობებში აგრძელებს, ხოლო ცირა და ლელა ვეფხვაძეები ამ წუთებშიც აგრძელებენ პროტესტს.